მოგესალმებით მეგობრებო, ხეს უნდა გადავიღო საქართველოს კვიპროსის მატჩის ვლოგი და რა თქმა უნდა დეტალოდ განახევთ ყველაფერს. თქვა უნდა იქნება ვისაც გაქვთ არხი გამოწეროთ და ლაიქოთ ეს ვიდეო და დაწეროთ კომენტარი, იმიტომ რომ თქვენ თუ არიზავთ ამას ხები არიზავენ და თქვენი მხარდაჭერს იმედი მაქვს. ახლა თუ უყურებ ამ ვიდეოს და აქ არხი გამოწერილი და ლაიქე ეს ვიდეო და დაწერე კომენტარი. მიდით აქტიურად დაეხმართ ახსონ განვითარდეს. დავიწყეთ. მეგობრებო, ახლა აკრედიტაცია ავიღე და უნდა წავიდე პრესკონფერენციას დავესწრო. წამოგანახებთ ყველაფერს. დასვენებული ვარ, შეიძლება მასთან. ესეთ შეკითხვა მაქვს, კიპრზე თამაშის შემდეგ შენც არის გამოყენებული ბევრი რაღაცით, მაგრამ საქართველოს ნაკრებმა ბეჭის ხიდზე გაიარა და ქულები წაკარტით. აი ეს შემდეგ შენი გადმოსახედიდან. ბეჭი გამოგაგალებული. არა, გაგეშვებთ. იმ გადმოსახედიდან ახლა როგორ იქნება რო შეაფასო იმ საქართველოს ნაკრები და იმის მერე როგორ მიდის ჩვენი განვითარება, აქედან გამომდინარე ხვალ რას უპირებ რო დაუპირისპირო შენ თუ საიდუმლო არ არის და კიდევ შენი გამნიშნე რო გულშემატკივარი ქართველი რამდენიც იყო მაშინ დაიწუნა კიპროსელების დასწრება. აქ ახლა ნამდვილად უფრო მეტ მიმიქნებით ეს მოსალოდნელიცა როგორ ახლა რამისთვის მზად. მადლობა. კაი თამაში იყო შემატკივარიდან შეთანხმებული თამაში იყო, ორივე გუნდს ჰქონდა შანსი რომ გოლი დაეტანა. სამწუხაროდ ჩვენი თამაშზე ეგონტელი მიგვარცხნენ, იმიტომ რომ ყოველთვის ის სიტუაცია, როცა ყველაფერი დაპყრობილი დროგება და გადადგენილი დროგება, ყოველთვის რაღაცა პრობლემა იქნება და სამწუხაროდ ჩვენ ჰქონდა ეს პრობლემები. და შეიძლება ის იყოს, რომ თვითონ საქართველოს ნაკრების ინდივიდუალური როგორც ვიცი, კომაგებს აქვს სრულობა და წავალ ახლა იმ გემრიელ კადრებს ისევ გადავიღებ. აფხაზეთი საქართველოა! აფხაზეთი საქართველოა! აფხაზეთი საქართველოა! სამაჩაბლო საქართველოა! სამაჩაბლო საქართველოა! გოლი! გოლი! აი ისე!
Ლევან, ფული მატჩი გვალოდება, როგორ თამაშდებოდები შენ? ცოტა დაძაბულს ვარ, მოდელო ხო გავიმარჯვებ და ავიღებ მნიშვნელოვან სამყურას. მამართას ფასი გაიზარდა. რა თქმა უნდა, ელოდებოდი. მნიშვნელოს ასელოდებოდი. კიდე ხა დაბრუნებული ახლა როგორ აგენტი ელოდებოდი. კიდე მნიშვნელო მაიწეს. რა თქმა უნდა, მამართა რომ მიდიოდა ვალენსიაში 800,000 იყო მისი ფასი, 30 მილიონი და რა თქმა უნდა, მისი პროგრესის ძერა და ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებელი და მაღალ ფასიანი ფეხბურთელი ახლა მომავალში. წავიდა მიდი ბიჭებო რა მოგება გვინდა მეგობრებო ხა ძალიან მომწონს საშემადგენლობითაც ვარ გამოსულები და ძალიან მომწონს ნახევარ დაცვა აი ძალიან თანაც უფ მეექვსე წუთზე მამართამ კაი ჯარიმა იყო უფ მეათე წუთზე რა მომენტი იყო აი, კაი, რა ხა ცოტა ასე მოვედით, 1-2 შეგვიტიეს, მაგრამ ხა უკვე უნდა დავიწყოთ ჩვენ. ოზა მე 17 წუთზე მამარდამ რა გადაგვარჩინა. ძალიან არ მომწონს საფეხბურთო თამაშობთ ეს 27 წუთი. აი, არ მომწონს რა, უკვე სამდენის უფლებას არ უნდა ვაძლევდეთ. მეგობრებო, პიროტაი მორჩა 0-0. ისედაც ვიცოდი რომ ძიმე თამაში გამოვიდა და პიროტაიცაც შეეტყო ძალიან ძიმე პირველი ტაიმი იყო. ხო უნდა იქნება, ვისაც გაქვთ არხი გამოწერი რომ დაალაიქოთ და დაწეროთ კომენტარები. სხვა არის ზავს და თქვენი იმედი მაქვს. წავიდა მეორე ტაიმი და აუცილებლად უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდი პირველი ტაიმი ქონდა და უნდა მოვიგოთ. თემზე დაინიშნა 11 მეტრიანი და ნახოთ ვიში იასრულებს. მე მგონი მიკაუტაძე, ნახო. მორჩა თამაში გადავალ მიქსონაში რომ ბიჭები ჩავწერო და გავიგო მათი ემოციები. ჩეკე, გიროცავ. მადლობა, მომიშიერდე. შენი ემოციები გამოვიდა. ამოდი, ჩეკე უნდა გამოვიდეს. რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულოა პირველი გოლი ოფიციალურ შეხვედრაში. იმედოვნებ რომ ეს არ იქნება ერთადერთი გოლი, რომელსაც მატჩში გავიტან და ერთად ესე მიცნობებს, რომელსაც სახში თამაშობთ, ძალიან მოხარულებია, თორსა ყველანი ერთად სახში ბენდიერები ვიყავ და იმედია ბევრჯერ იქნება ესეთი საშუალება, ან ესეთი მომენტები, რომელსაც ჩვენ ყველა გავიმარჯვებ და სახში ბენდიერები გავუნდებთ. სანიო, გენდობა თამაშზე. თამაშზე, ანუ მომილოცა რა თქმა უნდა გატანული გოლი. მითხრა რომ ანუ ჩემ ეს მე გადაუხადებას მადლობა, თვითონ მითხრა რომ ანუ მადლობა პირიქით. შენ იმისთვის რომ შენ ეს დაიმსახურე. სულ ეს. ძიმე პირველ ტაიმის მერე გამოხდით უარა გოლში და შენ სტილში ძალიან ამას გოლი გაიტანე. ფსიქოლოგიურად გუნდი მოეშვა, დაწყნა და დაიწყო კონსტრუქციის თამაში. 3:20 მეორე ტაიმში უფრო
როცა მეტოქე სპორტი ქონდა უფრო აქტიურად უნდა გადავსულიყავით სპორტის მოპოვებაზე შესაბამისად რაღაცას გავაკეთეთ რომ ისე თავისუფლად მეტოქეს აღარ ვაკონტროლებთ იბინებდით თამაშს და ამან იქონია ზემოქმედება და შედეგში წავსახდეს ყველაფერი რა თქმა უნდა პირველი გოლი მეორე გოლი მნიშვნელოვანი იყო რადგან თამაში გაადვილდა შესაბამისად ცირცეები უფრო გამოჩნდა და ჩვენთვის როცა ცირცეები გვაქვს და როცა შეგვიძლია ესეთ ფეხბურთელები ხო ეს ცირცეები ავიწყოთ რა თქმა უნდა ძალიან საკმაოდ ჩვენ შეიძლება მეგობრებო მორჩი გადაღებას ძიმე პირველ ტაიმი გამოვიდა, მაგრამ მეორე ტაიმში ბიჭები გამოვიდნენ 4 გოლი შეაგდეს და კაი თამაში გამოვიდა საბოლოოდ. თხოვნა იქნება, ვისაც არხი გაგვდ გამოწერი რომ დაალაიკოთ ეს ვიდეო და დაწეროთ კომენტარი. მიდი დაეხმართ ახსონ განვითარდეს. დროებით.